გამარჯობა ჩვენ განვაგრძოთ ვიდეო ლექციების ციკლს საერთაშორისო ურთიერთობების თეორიაში. როგორც პირველ ლექციაზე გითხარით, დღეს მეორე სალექციო შეხვედრა გვაქვს და დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა იქნება კვლევის დიზაინი. ანუ ეს იქნება უფრო მეთოდოლოგიურ საკითხებზე ორიენტირებული საუბარი, რომელიც იქნება გამიზნული, რომ თქვენ მოგაწოდოთ საბაზისო ინფორმაცია იმ ძირითად საკითხებთან დაკავშირებით, რაც აუცილებლად არის გასათვალისწინებელი, როდესაც დამოუკიდებლად ვეცდებით საერთაშორისო ურთიერთობების რომელიმე ასპექტის დამოუკიდებლად შესწავლას გადავწყვეტ. ანუ ეს არის უფრო ისეთი ზოგადი მიმოხილვითი ხასიათის, თუმცა ამავდროულად უმნიშვნელოვანესი საკითხი. ბუნებრივია, მეთოდოლოგიურ საკითხებს ჩვენ მხოლოდ ერთი ლექციის განმავლობაში ვერ ამოვწურავთ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი თემატიკა, მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც ეს არის ის სფერო, სადაც ყველაზე უფრო დიდი გამოწვევების წინაშე დგას ზოგადად ქართული სამეცნიერო საზოგადოება, საერთაშორისო ურთიერთობების და ასევე ბუნებრივი სტუდენტური საზოგადოებაც, თუმცა ამ დღევანდელი ლექციის ფარგლებში შევეცდებით ძირითადი საბაზისო საკითხების გამოკვეთას და ბუნებრივია სემინარების და შემდგომი ჩვენი სასემინარო შეხვედრების პირობებში ჩვენ უფრო დეტალურად ვისაუბრებთ აღნიშნულ საკითხებზე, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც დავიწყებთ სამაგისტრო ნაშრომზე ფიქრს. რა შეიძლება საკითხებს, რაც მე მინდა რომ გესაუბროთ თქვენ გესაუბროთ დღევანდელი ლექციის ფარგლებში, ეს არის აი სამი ძირითადი დაყოფა, როგორც შეიძლება დავყოთ და საერთაშორისო ურთიერთობების თეორიაში არსებული ტენდენციები. რეალურად ჩვენ საერთაშორისო ურთიერთობების თეორიაში გვაქვს ერთად წოდებული აზროვნების სკოლები, ანუ პარადიგმები, და ამაზე ვისაუბრებ თითოეულ მათგანზე ზოგადად ძალიან მოკლედ. შემდეგ გვაქვს ერთად წოდებული კვლევითი პროგრამები და მე გეტყვით თქვათ რა განსხვავება არის აზროვნების სკოლებს, პარადიგმებსა და კვლევით პროგრამებს შორის. და მესამე, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი დაყოფა, ეს არის უკვე მეთოდოლოგიური მიდგომები. აზროვნების სკოლები, ანუ პარადიგმები, ეს არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, საკვანძო საკითხი საერთაშორისო ურთიერთობების თეორიაში. რეალურად დისციპლინის განვითარება ყოველთვის ხასიათდებოდა აი ამ განსხვავებულ აზროვნების სკოლებს, პარადიგმებს შორის დაპირისპირებებით, და ეს სწორედ არის დიდი დებატების თემატიკა, რასაც მე ამჟამად აღარ დაუბრუნდები. თუმცა ამ აზროვნების სკოლებს შორის შეიძლება გამოიყოს თქვათ აზროვნების ისეთი სკოლა, როგორიც არის პოლიტიკური რეალიზმი, ან ლიბერალიზმი, ან კონსტრუქტივიზმი, მარქსიზმი და თუნდაც სხვა კრიტიკული თეორიები. ის რაც განასხვავებს, ასე ვთქვათ, აზროვნების სკოლას ან პარადიგმას თუნდაც კვლევითი პროგრამისგან ან ცალკეული თეორიისგან, არის ის, რომ აზროვნების სკოლები ქმნიან ცალკეულ კვლევით პროგრამებს, ანუ კვლევითი პროგრამები ქმნებიან აზროვნების სკოლების პარადიგმების ფარგლებში. მაგალითად, პოლიტიკური რეალიზმი ამ თვალსაზრისით, როგორც აზროვნების სკოლა, ანუ როგორც ვთქვათ, ერთგვარი სამხედველობა საერთაშორისო პოლიტიკის შესახებ, პოლიტიკური რეალიზმის ფარგლებში ციახში შეიქმნა რამდენიმე მიმართულება, ვთქვათ, რეალისტური კვლევითი პროგრამის, მათ შორის როგორც არის იგივე ყველაზე ცნობილთაგან, როგორც არის ვთქვათ კლასიკური რეალიზმი, რომელიც ძირითადად ასოცირდება გერმანელი მეცნიერის ჰანს მორგენთაუს სახელთან, ნეორეალიზმი, რომელიც ასოცირდება ამერიკელი მეცნიერის კენეთ უოლსის სახელთან, რომელიც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კვლევითი პროგრამა არის დღესაც კი თანამედროვე საერთაშორისო ურთიერთობების თეორიულ კვლევებში. ასევე თავდასხმითი რეალიზმი, რომელიც ასევე ასოცირდება ამერიკულ საერთაშორისო სამეცნიერო საზოგადოებასთან, კონკრეტულად კი ჯონ მერშაიმერთან. ასევე შეიძლება ვისაუბროთ თავდაცვით რეალიზმზე, რომელიც ერთგვარი ალტერნატივა არის თავდასხმითი რეალიზმის, ისიც ასოცირდება პრინციპში ამერიკულ სამეცნიერო საზოგადოებასთან. ნეოკლასიკური რეალიზმი ერთ-ერთი ყველაზე პროგრესული კვლევითი პროგრამაა, ყოველ შემთხვევაში ბევრი მეცნიერი თვლის, რომ ნეოკლასიკური რეალიზმი არის საკმაოდ პროგრესული პროგრამა და საკმაოდ იმედის მომცემი რეალისტური პარადიგმის, რეალისტური აზროვნების სკოლის
შიგნით. Ეს არის ის პროგრამა, პროექტი პროგრამა, რომელიც განსაკუთრებით, რომელიც პრინციპში სათავეებს იღებს 90-იანი წლებიდან და ამ პროგრამის, პროექტი პროგრამის ძირითადი მახასიათებელი ნიშანი არის ის, რომ ეს პროგრამა ცდილობს პოლიტიკურ რეალიზმს, როგორც აზროვნების სკოლას და ამ რეალიზმის შიგნით არსებულ კვლევით პროგრამას, ანუ ნეოკლასიკურ რეალიზმს, შეზინოს ერთი მხრივ ის, ესე ვთქვათ, ის ინტელექტუალური სიმდიდრე, რაც ჰქონდა ჰანს მორგენთაუს კლასიკურ რეალიზმს, იმ ფონზე, რომ შეუნარჩუნოს, ესე ვთქვათ, სამეცნიერო თეორიის სტატუსი და აქცენტი გააკეთოს, ესე ვთქვათ, იმ ძირითად სხვაზე, რაც არის უმთავრესი სტრუქტურულ რეალიზმში, ანუ საერთაშორისო სისტემის სტრუქტურაზე. ანუ რეალურად ნეოკლასიკურ რეალიზმში შევაჯამოთ, ეს არის კვლევითი პროგრამა, რომელიც განსხვავებით კლასიკური რეალიზმისგან და განსხვავებით სტრუქტურულ რეალიზმის, ესე ვთქვათ, ნებისმიერი ფორმისგან, როგორც თავდაცვითი, ასევე თავდასხმითი ფორმებისგან, ის ორიენტირებული არის გარკვეულწილად მოახდინოს სინთეზი, ესე ვთქვათ, კლასიკური რეალიზმის და ნეორეალიზმის. შესაბამისად, ნეოკლასიკური გარკვეულწილად აღნიშნავს კიდეც ამ ნეორეალიზმისა და კლასიკური რეალიზმის ერთგვარ სინთეზს. ანუ აქ არის საუბარი იმ ცვლადების სინთეზზე, როგორც არის ცვლადები არსებული სახელმწიფოს ან თუნდაც ინდივიდის დონეზე და ცვლადები არსებული საერთაშორისო სისტემის სტრუქტურის დონეზე. ბუნებრივი აქ ძირითადად საუბარი არის სისტემაში ძალთან განაწილებას. მე დეტალურად აღარ ვისაუბრებ ნეოკლასიკურ რეალიზმზე, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად ცალკე ლექციას მიუძღვით ამ საკითხს. თუმცა ერთ მცირე, ასე ვთქვათ, დამატებას გავაკეთებ, რომ ნეოკლასიკური რეალიზმი, როგორც კვლევითი პროგრამა, ეს არის კვლევითი პროგრამა, რომელიც განსხვავებით, ვთქვათ, საერთაშორისო ურთიერთობების ნეორეალისტური სკოლისგან, რომელიც ორიენტირებული არის საერთაშორისო სისტემის, ასე ვთქვათ, მოქმედების პრინციპების კვლევაზე და საერთაშორისო თვითონ ვოლცი ყველაზე თვალსაჩინო წარმომადგენელი ამ პროგრამის არაერთხელ აღნიშნავს, რომ თეორია, რომელსაც ის ავითარებს, ანუ საერთაშორისო პოლიტიკის თეორია და ძალთა ბალანსის თეორია, რომელსაც ის ავითარებს, ეს არის თეორია იმის შესახებ, თუ როგორ რა პრინციპებზე დგას, ანუ რა პრინციპებით მუშაობს საერთაშორისო სისტემა. და ეს არ არის თეორია საგარეო პოლიტიკის შესახებ. ანუ ვოლც აქვს კიდეც ესეთი ძალიან ცნობილი დებატები ამ საკითხზე მირიან ფენდიუს ელმანთან, ერთ-ერთ ცნობილ წარმომადგენელთან რეალიზმის, რეალისტური პარადიგმის შიგნით. ესეთ ჟურნალის 96 წელს კოლინ ელმანსა და ვოლც შორის გამართა Security Studies, არის ესეთი ერთ-ერთი ავტორიტეტული ჟურნალი, რომელიც ძალიან ახლოს გას ჟურნალთან International Security, სწორედ იმ ლოგიკით, რომ ისიც ეს ვთქვათ ორიენტირებული არის უფრო რეალ პოლიტიკური, ასე ვთქვათ, მოდელებით, ასე ვთქვათ, გაჟღენთილი სტატიების პუბლიკაციაზე. და აი ამ ჟურნალის გვერდებზე 96 წელს გამართა, ასე ვთქვათ, დისკუსია ვოლცსა და ელმანს შორის, მას შორის ვოლცი ამტკიცებს, რომ საერთაშორისო პოლიტიკის თეორია ეს არ არის საგარეო პოლიტიკის თეორია, ელმანი ამტკიცებს საპირისპიროს. და საინტერესო არის და ჩვენ გვექნება თქო შესაძლებლობა, რომ ამ სტატიას უფრო დეტალურად გავეცნოთ. ანუ რომ დაუბრუნდეთ აი ამ ძირითად სხვაობას ნეორეალიზმსა და ნეოკლასიკურ რეალიზმს შორის, ნეორეალიზმი მიჩნეულია ყოველთვის თვითონ ვოლცის და სხვა ძალიან ბევრი მეცნიერის მიერ საერთაშორისო პოლიტიკის თეორიად და არა საგარეო პოლიტიკის თეორიად, ხოლო ნეოკლასიკური რეალიზმი მიჩნეული არის საგარეო პოლიტიკის თეორიად და არა საერთაშორისო პოლიტიკის თეორიად. რაც შეეხება ლიბერალურ პარადიგმას, ლიბერალურ პარადიგმის შიგნით ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი კვლევითი პროგრამა, მათ შორის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ყველაზე ცნობილი პრინციპში არის სამი, ესე ვთქვათ, სამი დიდი კვლევითი პროგრამა. ეს არის ლიბერალური ინსტიტუციონალიზმი, ან იგივე ნეოლიბერალური ინსტიტუციონალიზმი, რომელიც 90-იანი წლებიდან ხდება, განსაკუთრებით 90-იანი-90-იანი წლებიდან ხდება განსაკუთრებით პოპულარული და რომელიც ორიენტირებული იყო თავიდანვე შეესწავლა საერთაშორისო ინსტიტუტების როლი მსოფლიო პოლიტიკაში. და ჩვენ გახსოვთ, რომ ნეოლიბერალიზმსა და ნეორეალიზმს შორის დაპირისპირება 90-იანი-90-იანი წლებში, ამ დაპირისპირების საკვანძო თემა იყო სწორედ საერთაშორისო ინსტიტუტების როლი თანამედროვე საერთაშორისო ურთიერთობებში, მაშინ როცა რეალისტები ბუნებრივია აკნინებდნენ საერთაშორისო ინსტიტუტების როლს, ნეოლიბერალები პირიქით თვლიდნენ, რომ საერთაშორისო ინსტიტუტები საკმაოდ მნიშვნელოვანი აქტორები არიან და მიუხედავად იმისა, რომ ისინი, ასე ვთქვათ, იქნებიან სახელმწიფოების მიერ, მათ შესწევთ სახელმწიფოთა
მოქმედებაზე, გარკვეული ზემოქმედების მოხდენის უნარი, სხვადასხვა მეთოდების და სხვადასხვა გზების გამოყენებით. ცნობილი სტატია, რომელიც ამ პაექრობას აღწერს, ეს არის ამ რეალისტური სკოლისა და ლიბერალური სკოლის წარმომადგენლებს შორის არის ჯონ მერშაიმერის სტატია The False Promise of International Institutions. ეს არის ერთ-ერთი ცნობილი სტატია, სადაც რეალისტური კუთხით არის გაკრიტიკებული ახსნილი საერთაშორისო ინსტიტუტების როლი საერთაშორისო სისტემაში და პასუხი ამ სტატიაზე ეს არის კიოჰენის და ლიზა მარტინის პასუხი, სადაც ისინი აკრიტიკებენ, ესე ვთქვათ, მერშაიმერის სტატიაში გამოთქმულ მოსაზრებებს. გარდა ნეოლიბერალური ინსტიტუციონალიზმა, ინსტიტუციონალიზმისა ამ პარადიგმებს შორის შეიძლება განვიხილოთ, როგორც ესე ვთქვათ, ამ პარადიგმის ფარგლებში შეიძლება განვიხილოთ სხვა კვლევითი პროგრამები, აი კონკრეტულად შეიძლება კონდეს საუბარი აი ესეთ კვლევით პროგრამებზე, როგორიც არის დემოკრატიული მშვიდობის თეორია, ერთ-ერთი ესეთ მნიშვნელოვანი და გავლენიანი კვლევითი პროგრამა საერთაშორისო ურთიერთობების ლიბერალური პარადიგმის შიგნით, საუბარი უკვე ჰქონდა ჩვენ ნეოკლასიკურ რეალიზმზე, ინსტიტუციონალ ლიბერალიზმი, რომელიც ასევე ვისაუბრეთ, აქვე შეიძლება განვიხილოთ ცალკე კვლევით პროგრამად, მაგალითად ისეთი კომპლექსური ურთიერთდამოკიდებულების სკოლა, რომელიც ცდილობს ესე ურთიერთდამოკიდებულების, ეკონომიკური ურთიერთდამოკიდებულების ხარისხით ახსნას სახელმწიფოთა შორის ინტერაქციის თავისებურებები. ფათაშორი ძალიან საინტერესო არის ერთი პარალელის გავლება ამ 70-იან წლების კომპლექსური ურთიერთდამოკიდებულების სკოლასა და მეცალკუნის 20-იან წლებში შექმნილ ნორმან ენჯელის დიდ ილუზიას შორის. ეს არის ფათაშორის სტატია, ეს იყო წიგნი რეალურად, არა სტატია, რომელიც შექმნა პირველ მსოფლიო ომამდე და ავტორის ესე ვთქვათ მთელი იდეა მდგომარეობდა დაშვებაში, რომ სახელმწიფოთა ევროპულ სახელმწიფოთა შორის ეკონომიკური ურთიერთდამოკიდებულების ხარისხი იმდენ მაღალი იყო, რომ ომი ვეღარ მოხდებოდა ომის რაციონალურ ინსტრუმენტად გახდებოდა, ამიტომ სწორედ ეკონომიკური ურთიერთდამოკიდებულების პირობებში ომი უქმნის ამ ურთიერთდამოკიდებულებას ყველაზე დიდ საფრთხეს და საომარი მოქმედებების დაწყების შემთხვევაში ბუნებრივი ეკონომიკური ინტერაქციები და ეკონომიკური კავშირები ქრება, რაც გარკვეულ ზიანს აყენებს ესე ვთქვათ თითოეული სახელმწიფოს ინტერესს. ამიტომ ენჯელის არგუმენტი, ლოგიკა მდგომარეობდა იმაში, რომ თუ ეკონომიკური ურთიერთდამოკიდებულება და ეკონომიკური ინტერესები, ეკონომიკური ურთიერთობები არის სარგებლის მომტანი, თუნდაც ეკონომიკური და ფინანსური თვალსაზრისით, მაშინ ამ ურთიერთობების გაწყვეტის თუ ამ ურთიერთობებისთვის საფრთხის შექმნა უკვე პოლიტიკური მნიშვნელობის საკითხი ხდება და ამიტომ მათ არის, რომ ორი სახელმწიფო, რომელიც თქვა ერთმანეთთან ეკონომიკურად ჭიდრო არის ურთიერთდამოკიდებული, ბევრად უფრო მეტ ფაქტორს მიიღებს ხელშეკრულებაში, ვიდრე გადაწყვეტს ერთმანეთის წინააღმდეგ სამხედრო მოქმედებებში ჩაბმას. ანუ თეორია, თქვა ლოგიკა ენჯელის იყო, რომ ეკონომიკური ურთიერთდამოკიდებულება გავლენას ახდენს სახელმწიფოთა შორის ინტერაქციის არამხოლოდ ეკონომიკურ შემადგენელზე, არამედ პოლიტიკურ შემადგენელზეც და მათ შორის ისეთ საკითხზე, როგორიც არის ომისა და მშვიდობის საკითხები. საინტერესოა, რომ 70-იან წლებში რობერტ კიოჰენმა და ჯოზეფ ნაიმ კომპლექსური ურთიერთდამოკიდებულების სკოლის განვითარებით პრინციპში მეცნიერულ თეორიად აქციეს ის, რაც ნორმენ ენჯელმა ჯერ კიდევ მეოცე საუკუნის დასაწყისში თქვა. ეს საკითხი, ეს პარალელები, ამ ფორმით გავლება ამ პარალელების კიდევ მიუთითებს იმ საკითხს, კიდევ ერთხელ, რომ რეალურად თანამედროვე საერთაშორისო ურთიერთობის ბევრი თანამედროვე თეორია თუ ბევრი თანამედროვე კვლევითი პროგრამა საფუძვლებს იღებს ესე ვთქვათ იმ ფილოსოფიურ არამეცნიერულ დაშვებებში თუ არამეცნიერულ ესე ვთქვათ არამეცნიერულად გამოთქმულ მოსაზრებებში, რომელიც ესე ვთქვათ იქნებოდა ბევრად უფრო ადრე და ბევრად უფრო ადრე ვიდრე მეოცე საუკუნე. ასე რომ ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს ეს ვთქვათ აი ამ პარალელების არსებობა, რომ რეალურად ეს ვთქვათ ფილოსოფიური წანამძღვრები თანამედროვე თეორიების, რომელიც უკვე რეალურად სოციალური მეცნიერებისთვის მეცნიერების თეორიების ნაწილში შეიძლება ხელოთ არსებობდა, უფრო იქნებოდა უფრო ადრე, ვიდრე ეს არის მეოცე საუკუნე. მათ შორის იგივე ვთქვათ თუკიდიდეს მიდგომა პელოპონესის ომისადმი და ის მცდელობა, ის აიხსნა ვთქვათ ამ დაპირისპირების ძირითადი მიზეზები ათენსა და სპარტას შორის ძალიან ახლოს დგას დელტა ბალანსის ლოგიკასთან, რომელსაც უკვე მეცნიერული თეორიის ფორმა თუ სახე მისცა კენეთ ვოლცმა 1970-იანი წლების ბოლოდან. ანუ რეალურად საერთაშორისო ურთიერთობის თეორია, ეს არის გარკვეული საერთაშორისო ურთიერთობის თეორიაში ჩვენ გვაქვს
აზროვნების სკოლები, ანუ პარადიგმები, რაც არის ბევრად უფრო დიდი მოცემულობები, ვიდრე თქვა კვლევითი პროგრამები, თუმცა ცალკეული პარადიგმები შიგნით გვაქვს ცალკეული დამოუკიდებელი კვლევითი პროგრამები და ეს თქვა სწორედ აი ეს კვლევითი პროგრამები რატომ არის ეს თქვა მოდით ესე დავუსვათ ახლა საკითხი, რატომ არის აი ეს პარადიგმიდან გამომდინარე კვლევითი პროგრამის არსებობა ესეთი მნიშვნელოვანი და როგორ ახდენს პარადიგმა გავლენას თვითონ კვლევითი პროგრამის შინაარსზე. Realurat, tu șelhedat, ce în magazin, dar ulot gamitul, te sa cred, realisturi paradigmis, politicul realismis paradigmista, politicul realismis paradigmis și tarsebuli, salteului, culeuții programe, bișe, dar ebi sapuzoze. Twitter-ul, ce în șeleba gamitul, ce în șeleba gamitul, realisturi, scoli și în șeleba gamitul, neorealismi, robot salte paradigmis, culeuții programa, șeleba gamitul, clasicul realismi, robot salte culeuții programa, neoclasicul realismi, robot salte culeuții programa. Რა კავშირი არის ეს თქვა პოლიტიკურ რეალიზმს როგორც პარადიგმას და პოლიტიკურ რეალიზმის პარადიგმის შიგნით თქვა შექმნილ კვლევით პროგრამებს შორის? ბუნებრივია, კვლევით პროგრამებს შორის არის საკმაოდ დიდი განსხვავება, ძალიან ბევრი განსხვავება. Მათ შორის აი მაგალითად ვიცით რომ კლასიკურ რეალიზმსა და სტრუქტურულ რეალიზმს შორის ძირითადი განსხვავება ეხება თქვა ინდივიდის თუ საერთაშორისო სისტემის როლს საერთაშორისო ურთიერთობებში. Კლასიკურ რეალიზმი არის თქვა მეორენაირად კლასიკურ რეალიზმს ბიოლოგიურ რეალიზმსაც უწოდებენ, რადგან ის ინდივიდის ფიზიოლოგიურ შემთხვევაში ფიზიოლოგიურ თქვა თვისებებზე აკეთებს აქცენტს, რადგან ის ამბობს, რომ ინდივიდში ბიოლოგიურად ჩადებული სწრაფვა ძალაუფლების მოპოვებისკენ ახსნის საერთაშორისო კონფლიქტებს და ხსნის აი ძირითად თქვა დაპირისპირებებს თუ აი მომების არსებობას საერთაშორისო ურთიერთობებში. მაშინ როცა თქვა ტრაგედია საერთაშორისო პოლიტიკის თქვა ცნობილი ციგნის მერშაიმერის ცნობილი ციგნის სახელწოდების ჭერში თუ შევხედავთ ამ საკითხს, საერთაშორისო პოლიტიკის ტრაგედიის განმაპირობებელი არის არა ინდივიდი, არამედ საერთაშორისო სისტემა და ანარქიულობა ამ საერთაშორისო სისტემის. ანარქია, როგორც ვიცით, საერთაშორისო ურთიერთობების თეორიაში გულისხმობს არა ქაოსს ან უწესრიგობას, არამედ გულისხმობს სწორედაც რომ წესრიგს, უბრალოდ ეს არის ის წესრიგი, რომელიც განსხვავდება თქვა შიდა სახელმწიფოს შიგნით არსებული წესრიგისგან, რომელიც არის იერარქიული ვიდრე ანარქიული. ანარქია თანამედროვე საერთაშორისო ურთიერთობებში უბრალოდ ცენტრალური ხელისუფლების არარსებობას ნიშნავს, რაც არის ძირითადი რეალისტების მტკიცებით ძირითადი განმასხვავებელი ნიშანი საერთაშორისო სისტემისა სახელმწიფოს შიგნით არსებული პოლიტიკური სისტემისგან. ასე რომ როგორც ხედავთ, ამ კვლევით პროგრამებს შორის არსებობს ძალიან ბევრი განსხვავება, მაგრამ ის რაც მათ აქვს საერთო, ეს არის ის core assumption, შეიძლება ესე ვთქვათ, ეს არის ის ძირითადი დაშვებები, რაც უკვე უშუალოდ პარადიგმიდან გამომდინარეობს, ანუ გამომდინარეობს პოლიტიკური რეალიზმის პარადიგმიდან. ის რაზეც თანხდებიან, ვთქვათ, კლასიკური რეალიზმის, ნეორეალიზმის და ნეოკლასიკური რეალიზმის, შეიძლება ითქვას, რომ არის რამდენიმე საკვანძო დაშვება, რაც ზოგადად არის საკვანძო პოლიტიკური რეალიზმისთვის, როგორც აზროვნების სკოლისთვის. Პირველი ასეთი დაშვება არის ის, რომ საერთაშორისო პოლიტიკა არის კონფლიქტური, ანუ ესე ვთქვათ, პესიმისტური დამოკიდებულება საერთაშორისო პოლიტიკისადმი. უბრალოდ სხვა განსხვავება არის ის, რომ კლასიკური რეალისტები ამ კონფლიქტურობის ძირითად მიზეზებად ადამიანს მიიჩნევენ, ადამიანის ბუნებას თვლიან, ხოლო ნეორეალისტები ანარქიას და ძალთა განაწილებას სისტემაში. თუმცა ისინი თანხმდებიან, რომ საერთაშორისო პოლიტიკის ლოგიკა არის მიდრეკილი კონფლიქტისკენ და სწორედ აი ამ ლოგიკის ახსნა არის მნიშვნელოვანი. ეს არის ერთი მთავარი ელემენტი, რასაც ისინი იზიარებენ, როგორც პოლიტიკური რეალიზმის პარადიგმის ნაწილები. მეორე დაშვება არის ის, რომ სახელმწიფო არის უმთავრესი აქტორი თანამედროვე საერთაშორისო ურთიერთობებში. ეს არის ის საკითხი, რაზედაც პრინციპში სამივე კვლევითი პროგრამა თანხდება. ნეორეალიზმი თვლის, რომ ნეორეალიზმი ბუნებრივ აქცენტს აკეთებს საერთაშორისო სისტემაზე, მაგრამ ამბობს, რომ სისტემა იქმნება ინტერაქციის შედეგად, ელემენტთან ინტერაქციის შედეგად, და ეს ელემენტები არიან სახელმწიფოები. კლასიკურ რეალიზმში ბუნებრივია სახელმწიფო უმთავრესი და უმნიშვნელოვანესი ავტორი არის და ის უფრო სახელმწიფო ცენტრული თეორიაა, ვიდრე საერთაშორისო სისტემაზე თქო ფოკუსირებული. რაც შეეხება ნეოკლასიკურ რეალიზმს, სახელმწიფო ნეოკლასიკურ რეალიზმში უმნიშვნელოვანესი ელემენტია, რადგან სწორედ სახელმწიფო არის ის ასე ვთქვათ, ის შუალედური ცვლადი, რომელიც დგას საერთაშორისო სისტემასა და საგარეო პოლიტიკას შორის, ანუ
საერთაშორისო სისტემა კვლავ მნიშვნელოვანია, როგორც ნეორეალიზმში, თუმცა საერთაშორისო სისტემიდან წამოსული ეს სიგნალების გადამისამართება და სიგნალებზე ეს ვთქვათ რეაგირება ხდება აი ამ სიგნალების სახელმწიფოში გაფილტვის შედეგად და ეს გაფილტვის პროცესი შეიძლება მოხდეს როგორც შიდა პოლიტიკის გავლენის შედეგად, როგორც გარკვეულწილად ვთქვათ სახელმწიფოში იქით არსებული სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გავლენის შედეგად, ცალკეული ინდივიდების გავლენის შედეგად და ასე შემდეგ. ანუ მიუხედავად ამ განსხვავებებისა, სახელმწიფო სამივე კვლევით პროგრამაში იკავებს ცენტრალურ ადგილს. ასევე, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ის რასაც იზიარებენ, როგორც ამ რეალისტური პარადიგმის ნაწილები, ეს კვლევითი პროგრამები, არის ესე ვთქვათ, დაშვება, რომ საერთაშორისო ურთიერთობებში, საერთაშორისო პოლიტიკის, ასე ვთქვათ, ლოგიკის შეცვლა არის შეუძლებელი პრინციპში. ძალიან რთული, თუ შეუძლებელი არა, ძალიან რთული. ანუ პესიმიზმი, ესე ვთქვათ, საერთაშორისო პოლიტიკისადმი, საერთაშორისო პოლიტიკის ლოგიკისადმი არის ის, რასაც სამივე სკოლა იზიარებს. ანუ რომ შევაჯამოთ ეს კვლევითი პროგრამების ურთიერთმიმართება პარადიგმებთან, მე მინდოდა ამით თქვენთვის მეჩვენებინა, რომ მიუხედავად იმისა, რომ კვლევით პროგრამებს შორის არის ძალიან ბევრი განსხვავება და ჩვენ როდესაც დავიწყებთ ამ თეორიებზე უფრო დეტალურ საუბარს, იქ ნახავთ რა არის ეს ძირითადი განსხვავებები და რატომ არის ამ განსხვავებების ცოდნა და ასე ვთქვათ, კარგად ნახვა მნიშვნელოვანი. ან მათ შორის არის ის მსგავსებები, ამ კვლევით პროგრამებს შორის არის ის მსგავსებები, რომელიც მათ როგორც რეალისტური პარადიგმის წარმონაქმნებს აქვთ. ანუ პარადიგმა ამ შემთხვევაში განსაზღვრავს თეორიებს, კვლევით პროგრამებს, იმ საერთო ელემენტებს, რომელთან მიმართებაშიც ისინი ეს თეორიები იქნებიან და გვთავაზობენ სამყაროს საერთაშორისო პოლიტიკის ახსნის გარკვეულ მოდელებს. ასე რომ რეალურად სანამ გადავიდოდეთ ახლა ეს ვთქვათ რაღაც მეთოდოლოგიურ ნაწილზე ჩვენი საუბრის და მე სანამ პრაქტიკურ რჩევებს მოგცემდეთ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება ვიკვლიოთ საერთაშორისო ურთიერთობები და რა არის ის ძირითადი მომენტები, რაც მხედველობაში უნდა მივიღოთ, როდესაც ვთქვათ აი ესეთ საქმიანობას და წამოწყებას გადავწყვეთ, რომ შევაჯამოთ, ჩვენ ხედავთ, რომ საერთაშორისო ურთიერთობების დისციპლინა ეს არის პარადიგმების და პარადიგმების ფარგლებში შექმნილი კვლევითი პროგრამების ერთობლიობა, პარადიგმების, რომლებიც თავაზობენ სამყაროს ალტერნატიულ მოდელებს, სამყაროს ალტერნატიულ სურათებს, ეს არის ერთგვარი ფილოსოფიური ხედვები თუ მსოფლმხედველობები საერთაშორისო პოლიტიკის შესახებ, ხოლო კვლევითი პროგრამები არის უკვე აი ამ პარადიგმის შიგნით შექმნილი თეორიები, რომელთა მეცნიერულად შემოწმება, ემპირიულად გადამოწმება და გატესტვა, ეს ვთქვათ, არის შესაძლებელი. ანუ ასე ვთქვათ, კვლევითი პროგრამის წარმატებულობა პირდაპირ არის მიბმული რამდენად ხანგრძლივი იქნება პარადიგმა, როგორც აზროვნების სკოლა საერთაშორისო ურთიერთობებში.